Hello guys, მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავართ ნეზირა. მოკლედ დღეს ჩემს არხზე პირველად გადავიღებ Minecraft-ის ვიდეოს. მოკლედ ვიცი რომ ვიცით რომ ყველამ რომ ეს არხი არის მხოლოდ და მხოლოდ Brawl Stars-ის, მაგრამ არაფერი არ დაშავდება, ასე რომ ვთქვათ, თუ ერთ რამეს გადავიღებ, ზოგჯერ სხვა რამეს. ოკეი, კარგი მეგობრებო, დღეს გადავიღებ გამომძიებელს, ასეთი სერიალი მოვიგონე. გადავიღებ გამომძიებელს, სადაც ბევრი მკვლელი და ვიღაცები თამაშობენ ამ სერიალში, ასე რომ ვთქვათ. თქვენ თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. ეხლა კი ვიდეო. უფ, როგორი გაწვიმდა. სახლიც არ მაქვს, ახლახანს გამომაგდეს სახლიდან. აბა, ცხვარს მაინც მოვკლებ, იმედი მაქვს არ დამეტაკება. მამალი ცხვარია და არა, არა. არ მეტაკება, სად წავიდა? ეს ძრო, აქ არის. აბა, ცხვარიც მაქვს, ხორციც მაქვს, კარგია. მთლიანად მათხოვარს დავამსგავსე. ქუჩაში დავდივარ და ვერაფერს ვერ ვშოვებ. ჰა? ეს რა არის? წავიდეთ. დროზე, დროზე. ეხლა არ თქვა რომ ეს სახლია. სახლი! სახლი ვიპოვე, რა მშვენიერი სახლია. ჰუჰ. პატარა საჭვრეტინოც აქვს. ვა, ე, ეს რა არის? კარგი სახლია, ოღონდ ამას უნდა ამოშენება. ეს რა არის? გამარჯობა მკითხველო, მე ამ სახლში ყოფნისას მომკლეს და გირჩევ შენც იგივე არ დაგემართოს. მე ამის დაწერა ძლივს მოვასწარი. ნახვამდის. ვა, არა, აქ ახლა დავიჯერე რომ მკვლელები იყვნენ, ამ სახლში მოხდა რაღაც. ვაიმე ბრონი. ეს რა არის? ეს ჩემი უძველესი აბჯარია და აქ დატოვა მკვლელებმა. ჩაიცვი და გამოიყენე. ოპა, აბჯარიც მოქვს დასაწყისისთვის, კარგია. კარგი. ჩავიცვათ ეხლა. ესენი რაღაცაში გამოგვადგება. ცუდი არ არის დასაწყისისთვის, კარგია, არმორი ვნახე. ვა, რა ლამაზია ეს, ვა, თაროები თან. დასაწყისისთვის კარგი სახლი ვიპოვე, მაგრამ ეს რა არის? ვა, ეს რა არის, ბიჭო? ეს რა? ეს ის ადგილია, საიდანაც მკვლელები მოვიდნენ და წავიდნენ. და ხო, მართლა, ერთის სახელი დავიმახსოვრე, არტურ ჰოლმსი ქვია. ვა, მივყვეთ? მოდი ჯერ, აუ, ცუდია საწოლი რომ არ აქვს ამ სახლს. კარგი, არა უშავს, მოდი ჯერ ხეები მოვჭრათ. ნაჯახი რამე რომე მოვიმარაგოთ, წერაქვი და ხმალი და წავიდეთ მაინც გზაში ვინმე არ გადაგვეყაროს. უცებ თან დასკაც გვჭირდება, ბევრი რამე აკლია ამ სახლს, მაგრამ კარგია რაც არის, არის. სახლი ვნახე, მაგრამ ძალიან საშიში. ღამე რა დამაძინებს არ ვიცი მართლაც რომ მკვლელები შემომივარდნენ, მერე რა ვქნები? ანუ აქ მკვლელობა მოხდა და პოლიციამ ჯერ არ იცის. კარგი. ეხლა გადავამუშავოთ ჩვენ ესენი. რაღაცა ჯოხი გავაკეთოთ. და რავი, მეყოფა. ალბათ. მოიცა ჯერ გავაკეთოთ კიდევ დასკა ერთი ცალი და მორჩა. წავიდეთ, ეხლა ეს დავდგათ. მოდი ეს კუთხე ცარიელია და ეს კუთხე გავალამაზოთ. აქ რა არის ეხლა მართლა ხო? კარგი, ერთი ნაჯახი გავაკეთოთ, ერთი ხმალი და ერთი წერაქვი. სიო მეტი ალბათ კი არა, არაფერი არ დაგვჭირდება. ხმალი, ხორციც მაქვს თუ რამე, შემწვარი არ არის, მაგრამ კარგი. ოპა, აქ მოიცადე. ვინმე არ იყოს, კარგი. თუ მოვკვდები, მოვკვდები, რა ვქნა. დავხუროთ ეხლა ეს. ვახ, ბიჭო, ვერ დავხურე. აი. რა არის? კარგი. ოპა, აი აქ გამოვუტეხიათ თავიანთი წერაქვებით და ვინმე არ დამხვდეს აქ და წამოსულები. კარგი, ამ კაცის კვლევებას მეომრები და სხვები თუ არა, მე მაინც მოვაგვარებ. რამდენი ქანა ხშირია, მაგრამ ეხლა ამის დრო არ არის. ეს რა არის? წყალს აქ რა უნდა? იმედია არ დაღამებულია ჯერ. წვიმამ გადაიღო? თუ გადაიღო, კარგია. აუ, არა. არ გადაუღია წვიმას. აუ, ეხლა როგორ გავიგო, საიდან მოვიდნენ მკვლელები? როგორ? რა? სოფელი? სოფელი? ოპა, მოიცა აქ ვინმე არ იყოს. სოფლიდანაა ერთ-ერთი მოღალატე. სოფლიდან არის ერთი მოღალატე. კარგი. აბა ვკითხოთ რომელიმეს. აი მეომარი სოფლის მცველი, მეომარი. მოიცადე, ვინმე ხომ არ არის აქ, ან ის მკვლელი ხომ არ არის? კარგი, ვკითხოთ. უკაცრავად არტურ ჰომსს იცნობთ? რაო? აქ ახალი გადმოსულია არტურ ჰომსი. ოპა! ოპა! აქ რა უნდა ვითომ? და აქ მაღარ უკაცრავად აქ ცხოვრობს? დიახ. უკაცრავად თქვენ ხომ არ მეტყვით რამეს? ო, ამ სახლს გვერდი ჩაუარა. არტურ ჰომსი ეხლა სახლში არ იმყოფება. მოიცა აქ ჯარისკაცმა არ დავინახოს. სახლში უნდა შევიპაროთ და რამე გავაკეთო, თორემ შეიძლება მან მთელი სოფელი ამოხოცოს. კარგი. დავიწყოთ ოპერაცია. დავიწყოთ ოპერაცია. ეს რა არის? მოიცა, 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 დაცვამ არ დაგვინახოს. სად არის დაცვა? დაცვა სად არის? ვაიმე ქალ. კიდევ კარგი არ დამინახა. მოიცა, ეს რა არის? მოპარული ნივთები. კარგია, ამ ჩემს მთლიანად გავტეხ და იმ სახლში დავაბრუნებ, მაგრამ ის სახლი ამერიკიდან ჩემი იყოს. ოპა! რამდენი ლარი გვაქვს ჯერჯერობით? ოპა, ორი ლარი გვაქვს. კარგი. ორ ლარად ჯერ ვერაფერს ვერ ვისაღებ, მაგრამ მოიცა ხმალი მოვიმორჩოთ და ჰუ, ვაიმე აქ თუ დამხვდა? აუ, აქ თუ ვაიმე არ დამხვდეს, არა. არ არის აქ, არავინ არ არის. ვა, ეს რა? მკვლელის კვალდაკვალ მოვედით. მკვლელის არმორები. მაგრამ ამას არ ავიღებ, რადგან შეიძლება ზედ რამე მტკიცება იყოს. ოპა! კარგი, ჯაჭვის აბჯარი, ოქროს აბჯარი და რკინის. ანუ მკვლელის ადგილს გამოვყევით. ეს იყო პირველი ეპიზოდი, გაგრძელება კი იქნება.